დღეს ახალგაზრდა ხელოვანი დეიკო ალუღიშვილია ჩვენი დილის გადაცემის სტუმარი. დილა, მშვიდობის პირველ რიგში მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ და თან ესეთი სილამაზეებით მოხვედით ჩვენთან. პირველ რიგში დავიწყებ აი ამ უამაზესი ბეჭდებით, იმიტომ რომ არც ერთ მანდილოსანს მე მგონი არ დატოვებს გულგრილს და აი თქვენ თვითონაც იგივე ტექნოლოგიით გაკეთებული საყურე გიკეთიათ, ხო? ძალიან ლამაზია ნამდვილად. ხედავთ იხრული მინანქარი. მიუხედავთ იმისა, რომ მინანქარი ამბობთ, რომ ძალიან ისეთი პოპულარული გახდა, ეს ტექნოლოგია მე მგონი იშვიათად ხდება ძალიან. მე პირადად საერთოდ არ ვიცოდი და როგორც ვიცით, მამასთან ერთად ამზადებს თან. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი მინანქართან თქვენი ურთიერთობა? მინანქარს 7 წელია ვაკეთებ, მაგრამ ხესთან საკმაოდ დიდი ხანია. კი, საკმაოდ დიდი ხანია, მაგრამ ხესთან ტანდემში დაახლოებით 5 წელია. რაღაც ფირფიტა მქონდა, რომელიც ისე იყო. და მოუნახე ესეთი ხის, ანუ ხო, ის არა, ხო, მინანქარში და ხეში ერთად. მე მგონი, რა ვიცი, თუ იშვიათად ძალიან არ, მე არ ვიცი ხო. ანუ თქვენი ტექნოლოგიაა პრინციპში, შეიძლება ვთქვათ ხო, რომ თქვენ თვითონ აღმოაჩინეთ, არ იყო ისე, რომ რაღაცა ნახეთ და მერე მსგავსი გააკეთეთ. უბრალოდ რაღაც სპილენძის ფირფიტას მამას თხოვე, რომ ჩაგვესვა ხეში და მე თვითონ ვატარებდი იმ საყურეს. ისეთი მოწონება დაიმსახურა, რომ მე გადავწყვი და უფრო მეტი გამაკეთე. ეს გარდა ამისა გვაქვს საახალწლო აქსესუარებით სათამაშოებს. კი, ძალიან ლამაზი. მე ირემი მომეწონა განსაკუთრებულად და მინდა რომ ესეც ნახოს მაყურებელმა. პროფესიით ისე მხატვარი და გრაფიკოსი ხარ, მაგრამ ამ ბოლო დროს ამ მიმართულებით უფრო აქტიურად. არა, ამ მიმართულებით საერთოდ არ მუშაობ. ან რასაც ხება. ხო. ნაძვისხის სათამაშოებს უბრალოდ წელს ჩემი მდგომარეობის გამო. იმიტომ რომ მომავალი დედა ხარ. მე გძალება საღებავთან ურთიერთობა და ეს მავნე რაღაცების გაკეთება და ამიტომ სასიამოვნო დავიწყე ჩემ შულთან, უფრო შულთან ერთად თამაში, ასე ვთქვა. და თამაში დასრულდა ესეთი შედეგი. ნეტა ყველა თამაში ესე ლამაზად სრულდება. აი ეს თამაში ესეთ რაღაცა და ეხლა თამაში გავაკეთებთ მე მგონი. ხო, რამდენად გამოუვა ჩვენ მაყურებელს ისეთივე ლამაზი სათამაშოების გაკეთება? არ ვიცი, მით უმეტეს თუ ჩემნაირი შესაძლებლობებით არიან წარმოდგენილი, ძალიან მოუხერხებელი ვარ, მაგრამ ჩვენ ვეცდებით, რომ გასწავლოთ შედარებით მარტივი, ხო, ისეთ როგორ შეგვიძლია სახლის პირობებში დავამზადოთ ესეთი ლამაზი თუ არა ლამაზი სათამაშოები. თან მე მგონი სხვა დატვირთვა აქვს, რომ ნაძვისხის რთავშენი ხელით დამზადებული სათამაშო. ყოველთვის მინდოდა, რომ ჩემი ხელით გაკეთებული რაღაცები მქონდა ჩემ ნაძვისხზე, მაგრამ არასდროს არ მქონდა ამის დრო და მოიცალე. ამ ახალწელს მოიცალე ამის. მოდი ვუთხრეთ პირველ რიგში მასალა, რომელიც დაგვჭირდება აი ამ სათამაშოს დასამზადებლად, რომ ჩვენ მამაყურებელმა მოიძიოს სახლში მოეპოვება თუ არა. ხის ფირფიტა. რომელიც გამოჭრილია. შეიძლება თიხის იყოს, არა აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ მე ხე ხეში ვიყენებ. ამ შემთხვევაში ხე ავარჩიეთ? გუაში სხვადასხვა ფერის. და მოვხატავთ ამას გუაშით, შემდეგ გავლაკავთ და შემდეგ თუ გინდა ჭრიალა მტვერით მოვრთავთ. მოკლედ, პრინციპში ყველაფრის გამოყენება შეგვიძლია, რითიც გვინდა მოვრთოთ. იგივე შეიძლება, არ ვიცი, ზოგმად ცვლები დაამაქროს და ასე შემდეგ. თუ ბოლოს, რა თქმა უნდა, დაგვჭირდება თოკი ესეთი ლამაზი საკიდი, რომელიცაც დავამაგრებთ უკვე ნაძვის ხეზე. დავიწყოთ, ხო, შეგვიძლია? ხო, თან კითხებზეც რო გვიპასუხოთ, შეძლებს დაქვა. რა პერსონალური გამოფენა ქონდა თქვენ ცოტა ხნისწინ, ხო? და კიდე თუ აპირებთ ბოლოს და როგორ ჩაიარეს ეს? პერსონალურ გამოფენამ კარგად ჩაიარა, რა ვიცი, მე მგონი 10 თებერვალს იყიდება თქვენი ნამუშევრები? არა, 10 ნოემბერს ქონდა. დიახ, იყიდება. საერთოდ შეიძლება რომ შეიძინოს ჩვენ მომავალში? ჩვენთან სახელოსნოში. ვინც თვითონ ვერ დაამზადებს. ჩვენ სახელოსნოში შეუძლიათ მომწერონ ჯერ და შემდეგ მოგწონენ. შეიძლება რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელოვანს თავისუფლება განსაკუთრებულად ჭირდება კიდე სხვა სფეროში მომუშავე ადამიანებზე მეტად, თქვა, შესაძლებელია რომ ვიღაცას, თქვა, მაგალითად აკყვავს ირემი და ვიღაცის ოჯახში განსაკუთრებული ტრადიცია იყოს, რომ ნაძვის ხეზე აუცილებლად უნდა ქონდეთ ცხენი მაგალითად. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ თქვენი სტილი იყოს დაცული, მაგრამ იმის შეკვეთაზე მოერგოთ, ესე ვთქვა. თუ არ არის ესეთი რაღაცა? აი ვიცი, ანუ ეს ამას როგორც ბიზნესისე არ უდგები უბრალოდ, მე რაც მსიამოვნებს, რაც მომწონს, იმას ვაკეთებ. ანუ ყველაფერი ხდება თქვენი ფანტაზიით. ამ შემთხვევაში რას ვახატავთ ახლა ჩვენ გულს? ეს თქვენი ფანტაზია მთლიანად, ხო, ცნობილი, თქვა, გადახატული არ არის თუ არის ნაწილი, თქვა? არა, რა ვიცი, აი ეს ფანტაზია ცოტა რო კარგად დააფიქსირო, ხო არ შეგიშლით? მე თან ბეჭდებს დავათვალიერებ, მაშინ ხელი რო არ შეგიშალოთ. ბატონო.
ბეშტები მოიზომე შენმაკო. და რა ღირს ხო? აი ბეჭდები რა, ნუ ალბათ ბერო ძვირი იქნება, ვიდრე სათამაშოებს საახალწლო, ხო? აი ყაყაჩოები ვიყავე. რა ვიცი, ეს კონკრეტული ფასია, საშუალო. ბეჭდებიც იყიდება, ხო, თქვენ სახელოსნოში? დიახ, ნახატები და ძირითადად ამაზე მუშაობდა. ეხლა ამ ახალწელს გამონაკლისია, მე მგონი. სათამაშოების სახით. აი გარდა იმისა, რომ მინანქარია და ხე აქ ქვაც არის, ხო, გამოყენებული. და ძირითადად რა მასალაზე მუშაობთ, გარდა მინანქრისა? ვერცხლზე, სპილენძზე. და ტრადიციული მინანქარსაც, ანუ ჩვეულებრივი ვერცხლის სამკაულებზე. კი, ვერცხლის სამკაულები აქვს. აი ხა ცხובה პირდაპირ ეთერში ახალი ნამუშევარი. არ ვიცი ამდენ. თუ რამდენ ხანი ჭირდება, თქვათ, აი იმის გაკეთებას, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ. ну минакас დიდი დრო 5-დან 10 წუთი დაახლოებით მე ან ბეზიტება გაჩნია სირთულეს ყოველას გაკეთებას მოვასწრებ მე მგონი გადაცემის მიხედვით მინანქარი საკმაოდ შრომატევად და რთული საქმიანობაა და ბევრად დიდ დროს მოითხოვს ხო კი მაგრამ ძალიან დიდ დროს მაინც არა ალბათ გამოცდილებიდან გამომდინარე თვითონივც დაახლოებით 2 დღე ჭირდება პირველი ნამუშევარი ალბათ რამდენად კმაყოფილი იყავით პირველი ნამუშევრით ჯერ იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ისეთი არ გამოდის ხოლმე ხო როგორიც წარმოდგენილი აქვს თქვა ხელოვანს და მე შეიძლება ცოტა იმედგაცრუებაც მოყვეს ამას რომ ისეთი არ არის როგორიც შენ გონებაში ალბათ თავიდან სტანდარტული მინანქრის ნამუშევრები გქონდათ და უკვე მე ეს თქვენი სტილი რომელიც არავის არ აქვს მე მოძახნე თავიდან ანუ საერთოდ მომეწონა ჩემი ნამუშევარი გაგიკვირდებათ მინანქრის მაგრამ ეხლა რო უყურებ ან მაშინებს ვაკეთებ და ეხლა რეებს ვაკეთებ ნამდვილად მოსაწონი არ არის მე როცა პირველად გააკეთებ რაღაცას თან არიცი ტექნიკა მაინც მოგწონს არ არის ძნელი ვთქვათ აი ამ ნამუშევრებთან მერე განშორება, იმიტომ რომ უჩნდება ახალი ფორმა. არა, იმიტომ რომ მეც საკმაოდ ბევრი მაქვს, რომელსაც მე თვითონ ვიკრიბე. რომელიც განსაკუთრებულად მოგწონთ, ის ალბათ სხვასთან ეხა თან არ მოხვდება არასდროს, ხო? ან თან იმ ზომის სამკაულებს აზომისასაც მე ვიყენებ, ძალიან იშვიათად. ვინმე კიდე და თქვენ თუ აპირებთ თქვენ მთავარ საქმიანობას და დაუბრუნდეთ თქო გრაფიკოსი მხატვარი ხათო და ის მაქვს მართლა ველოდებით რამდენი თვე დაგვრჩა ამ ძირითად საქმიანობას სანამ დაუბრუნდებით ხედავს ჩვენი მაყურებელი ხა ნეტარა ეტაპზე აი საღმო თემატიკა უკვე გრაფიკაში იქნება მე ისეთი ეჭვება საღმო არ მგონი ამა არა საღდგომა მე მგონი უკვე კვერცხებზე დავხატოთ შეიძლება მე არ ჩავერები რა თქმა უნდა ეხა ჩემი ფანტაზია სადმივა თქვენსასთან მე ხო არ გეკმობთ მოსწავლეების აყვანას ესე ვთქვათ ვინც ვთქვათ ამ ტექნოლოგიას ისწავლის უკვე თქვენგან მithumetes ეხა მეორე ბავშვობდებით და შეიძლება ბავშვებთან ურთიერთობა თქვენთვის ნელ-ნელა ისეთი უფრო მნიშვნელოვანი ხდება ალბათ. აი, ჯერჯერობით აქამდე ყოველ შემთხვევაში არ მქონდა მაგის დრო და არ ვიცი, ყველაფერი ხდება. შეიძლება არ გამოვიცხო. მე და სრულველი ბევრი იქნება ამის სწავლის. ალბათ ეხა საყურებელს გაუჩნდებოდა სრულველი. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მამასთან ერთად მუშაობთ. აი ამ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე, ვთქვა, თავიდან ალბათ სწორედ მამისგან გაგიჩნდათ, ხო, ეს სურვილი რომ ამ სფეროს გაყოლოდით, ვთქვა და თქვენს ხელოვნებას. არა, ჩემს ოჯახში ყველა წევრი, დედა, мама, ბაბუა, რა ვიცი, ყველანი მხატვრები არიან და რა ვიცი, თავიდან მე სხვა გზა არის. ეთქვა არ გავჩენია, რომ რა პროფესია შეიძლება აგერჩიე. ამერჩიე. მაგრამ ანუ მამის პროფესია უფრო ანუ ჩვენ უფრო თანამშრომლობთ ასე ვთქვა. ცოტა რთული ხო არ არის ვთქვა აზრთა სხვადასხვაობის შემთხვევაში როგორ ხდება? არა. ვინც უმცროსია ისთმობს თუ პირიქით. თუ არ გიწევს თანამგზავრებს ასე. ამ შემთხვევაში ძალიან თანხედრა არის ხოლმე აზრებს. ხო, სხვანაირად უბრალოდ ვერ მოახერხებდით თანამშრომლობას ესე ვთქვა. აი ეს ბჭყვიალა ამბები მე ძალიან მიზიდავს და სადმე არ გამოვიყენებ ნეტა. კი, კი, გამოვიყენებ. ოქროს ფერს რამაში. ხო, ნახოთ, ოქროს ფერსაც მოუხდება. ეკოლოგიურად სუფთა თან ეს ყველაფერი.
რამე განსაკუთრებულ ტენდენციებს თქვათ იყენებთ ხოლმე? მე ეჭვი მაქვს რომ არ უყურებთ ტენდენციებს და რომელსაც მოითხოვს ნამუშევარი მე იმფერებს იყენებთ, მაგრამ თქვათ რაღაც წელს რო ამბობენ რომ მაგალითად არის პრინციპში პირველი წელია ხო როცა ნაძვის ხის სათამაშოებს აკეთებთ და მანამდე არ იყო ეს პრაქტიკა. რაფერი ცხრის წელია ყოთა თუ ვიცი? ამბობენ ლურჯი ან წვანეო ხო? აი ყავს ლურჯი თქვარი. თქვენ როგორი ლამაზი ნახე? შენ ლურჯი აიღე მე მწვანესავი. ორივეს თუ დაკიდებთ ამ შემთხვევაში არც ერთი არ იქნება ნაწყენი, მე კი არ მჯერა ამ ყველაფერს. ეს ჩემი ლურჯი მწვანე არის, ლურჯიც არის და მწვანე. მე მგონი აი ამის წელი არის ზუსტად. ლურჯიც არის და მწვანე. ეს რა ვაჩვენოთ პროცესი. ფიფქები დაგვრჩა ფაქტიურად და დავასრულებთ, ხო? თუ ძალიან გუჩქარება დავასრულებთ. აი, მე მგონი მოვასწრებთ, რომ რაც შეიძლება დასრულებულთან ახლოს ახე მივცეთ ამ ყველაფერს. სახელოსნოში შეუძლია მოკლედ ჩვენ მაყურებელს ვინც დაინტერესდა რომ მოგაკითხოთ, ალბათ განსაკუთრებულად როგორც სათამაშოებით ისევე ბეჭდებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზია და თან ისეთი როგორიც არსად არ მინახავს მე პირადად, სახელოსნოში მოგაკითხავენ და ფასებზეც არ დავკონკრეტდეთ, მაგრამ მეტნაკლებად ხელმისაწვდომი იქნება სავარაუდოდ ყველასთვის, ესეც შეგვიძლია ვთქვა. სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს და აი ამ ბოლო შტრიხს რა დაასრულებთ, ვაჩვენოთ ჩვენ მაყურებელს. ჭრელებს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დავაყაროთ რა პრიალები, მე ძალიან მინდა რომ დავაყაროთ მომასწრო. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ლამაზი შეიძლება მით უმეტეს პირველ ჯერზე არ გამოგივიდეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ პროცესიც ძალიან სასიამოვნოა, ამიტომ პროცესისგან მიიღეთ სიამოვნება და თუ რამე მარტივს გააკეთებთ, რაც თქვენ ნაძვის ხეს გაალამაზებს, მე მგონი ეს სასიამოვნო ტრადიციად იქნება თქვენთვის. ძალიან ცოტა დრო ჭირდება თან მართლა. აი ნახე როგორ გაალამაზა. აი ჩვენ არა უშავს დავისვაროთ და ელამაზად ვისვრებ. ესეც ჭყიალები. უი ნახე როგორ გამოვიდა, ანუ ამ ზოლებად წავუსვით და ზედ დარჩა ჭყიალა, ხო? წებო წავუსვით, ანუ. შეიძლება რომ მე დავაყარო? კი. არ გავაფუჭო, ეხა ისეთი მოუხერხებელი ვარ, ცოტა მეშინია, მაგრამ ვეცდები მაინც. ავიღო ხო აქეთან? ხო, რა უცხოვინეთ, აქეთან დავაყარე. ესე დავაყარე. აბა ეხა რა მოხდება, რა ჩამოყრეთ? აი პირველი მოსწავლეს ხავთ. იმედიეს ხები ჩემზე ნიჭიერი მოსწავლეები აღმოჩნდებიან. ესეც ესე ჩვენი ნაძვის ხის სათამაშო მზად არის, მოკლედ ვეცადეთ რომ გვესწავლებინა თქვენთვის, აი ესეთ სილამაზეში გემშვიდობებით, იმედია საახალწლო განწყობა შეგიქმენით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ამისთვის დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს. გემშვიდობებით, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ, ჩვენ ერთმანეთს უკვე ხვალ შევხვდებით ისევ რვის ნახევარზე, ასე რომ იმედი გვაქვს ხვალინდელ დილასაც ჩვენთან ერთად დაიწყებს ჩვენი მაყურებლები. მეც ამის იმედი ხვალ რვის ნახევრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით. კარგად ბრძანდებით.